Gavrcele boli informațiit, Mișam Shuldadzeze, tavdeshmis braldebit, ertip iri daagaves. Manam de Facebook momhmarebelma, romelis kselshi Nicolas Gugeshashvilis saherit da guarit aris da registrirebuli, sakutar gvardze datsera, rom 27 iunisis sagamos formulas ert-erti dampuznebeli, Mișam Shuldadzes tsema. Facebook angarishze, sadats es aghiarebiti chveneba dges 28 iunis gamo kveqnda, sajarod mkhod es erti statusi izebneba. Nicolas Gugeshashvilma Facebook-ze gamo kveqnebul statusi și monișna și neagă să acmete sa ministrul ăsta, Ganeț Hadarom, arăb irebs mimaloas da zaladobis pactis tamaloas. Mevar Nicolas Gugeshashvili, Gldaneli Katsi, 4 shvilis mama. Gushin viqavi vajabshavelaze Karpurtan, sadats vtseme Mișam Shuldadze. Tsemis mizezia is rom eklesias moixsenieps kriminalat da izaxis rom jvari aris zaladobis simbolo. Aginebs patriarks, kartvelers da itsavs mamatmavlebs. Aseve Facebook-it guaginebs me da chems megobrebs. Amitomats moxda. Artsat damalvas ar vapirebs shinagan sakmeta saministro. Nicolas Gugeshashvilma posti gamokveqnebidan maleve tsashala. Nicolas Gugeshashvilis Facebook statusi titkmis mskavsia partia Girchis lideris Zurab Girchi Japarizis tavdeshmis braldebit dakavebuli Soso Maisuradzis ganzxadebisa, romelits man aseve Facebook-is sashualebit gavrtsela. Maisuradze Gugeshashvilis mskavsad miutitebda rom arapirebda mimaloas da tavdeshmis mizezad Zura Japarizis shekhedulebebs asakhelebda. Ert dreshi ori tavdeshma khelisuflebis mimart kritikulad ganzqobil adamianebze. Ert-erti matgani visats fizikurad gausordnen telekompania formulas damputznebeli Mișam Shuldadzea, kholo meore natsionaluri mozdraobis sameurneo samsakhuris tanamshromeli David Osiqmishvili. Mișam Shuldadzes utsnobi piri tavs gushin supermarketshi shesvlisas daesqa. Rogorc Shuldadze ixsenebs mas saxeshi mushti daardges. Shemdeg tsaiktsa da sanam tsamodgeboda tavmdamskhmeli fizikur angarish tsorebas Politicuri trise să le gigahna, ești rom, gcent. Ai mai zgomot nebiara. E garit, ina se arce unul, da, pire, baro, tu, pas armoc, sunt gcent. Ai gati ambavia, da, e clarau, tu, mi-e sa mișe, ești indevaș, e sa zgomot, m-ați mistes, tu, sa mi-a setat, talia, tot asta. Dar sunt nebuni, baro, izrahat sa izrahat, da, izrahat, si guși, mi-e sa zgomot, cu ei, cu specialul, da, sa uli, praza, propaganda, sa rahat sa conoda, sa atmeli, ru, ai, e smohta. Tore Maravi tare că avșii jerimasta jerauit se a patriarh tu agine, așa bine că bine patriarh. Agine, din arăzes, cobachizes, dauit se, bizina Ioan Ișuiz Rosa și Saba Misat Bolicțeva, holme, da, asta e șemne, gama tu agine, patriarh nu i-ar mi gine, indeni camera, da, indeni tutkulele, ca da, mă la pesro, e ca și uzle belia, romanții martle, da, iparos, da, ac dacă avem izgare și mohte, sami to, am națil și Upro s-a trezit că dau mașini rogoți mereu de bahol, mereu rogoți bahol s-a neșet hoși, o mereu cu s-a samat hoși, mi-a subucat mit gomada, s-a halise bahu, i-am porbit ruar, da, i-a jos și s-a bamisat. S-a dat o bapiro, lixi, ar culte iure bulile, s-a hise buli, s-a pahlo, s-a hise buli, s-a hise buli, s-a hise buli, s-a hise buli, s-a გამოირჩევიან ტრული რიტორიკით და ასე ვთქვათ მათ დისკრედირებული რიტორიკით მედიისა და მის წარმომადგენლების მიმართ და მათთვის მიუღებელი პირების მიმართ ხელწერა არის ერთი ფაქტიურად და არ გამოვიცხავ ყოველ შემთხვევაში რომ ეს ყველაფერი შესაძლოა დიდი ალბათობით ორგანიზებული იყოს თვითონ ხელისუფლების მიერ რომლის მიზანი საბოლოო ჯამში არის საზოგადოებაში დათესოს შიში და დაანახოს საზოგადოებას რომ ადამიანები რომლებიც არიან მიუღებლები და რომლებიც აკრიტიკებენ ხელისუფლებას იულიან საზოგადოებაში რაღაც დალურჯებული თვალით საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 126-ე ძალადობის მუხლით დაიწყო Pasox მიიღებს ყველა, რა თქმა უნდა, არაძალადობრივ პასოხს, ვინც ცდილობს, რომ საქართველოში დათესოს აგრესია, რადიკალიზმი და შემდეგ. Ანუ ეს კოლექტიური დაცმოძრაობა თავის უცხოელი პატრონებით, ინჯოებით ისინი ცდილობენ საქართველოში დათესონ აგრესია. Ოცნების ლიდერები ხელისუფლების ოპონენტებზე ძალადობას გმობენ, თუმცა არაპირდაპირ ძალადობის გამართლებას ცდილობენ. ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის ნაცვლად ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან ისმის მუქარა. Ძალადობა არის კატეგორიულად მიუღებელი, ეს ერთი. Მეორე, რაც შეეხება ძალადობის სახალისებას. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, თვეების და წლების განმავლობაში ჩვენ ვისმენდით ძალადობის წამახალისებელ განცხადებებს, გამოსვლებს, სიუჟეტებს და ასე შემდეგ. Მე შეგახსენებთ მაგალითად, იყო ასეთი შემთხვევა, როდესაც აჭარის უმაღლესი საბჭოში შევიდა ერთ-ერთი ოპოზიციონერი დეპუტატი, მას თავზე დაამხეს ნაგვის ურნა
და ამის წამახალისებელი სიუჟეტები კეთებოდა თქვენს ტელევიზიებში. Პოლიტიკოსები აკეთებდნენ ამის წამახალისებელ განცხადებებს. ელჩების დუმილიც იყო, რა თქმა უნდა, ამ ძალადობის წახალისება. ასევე მე მინდა შეგახსენოთ, რომ ადამიანი, რომელიც პოლიციელებს ცეცხლს უგედებდა, ამის გმირად გამოაცხადეს. Იგივე ადამიანი მაგაც იყო დუმილი კონკრეტული ელჩების მხრიდან და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის ძალადობის სახალისება. Როდესაც ადამიანები გამოდიოდნენ პირდაპირ რუსთავზე და დედას იგინებოდნენ, უწმაწური სიტყვებით შეურაცხყოფას აყენებდნენ ადამიანებს, ეს შეფასდა კონკრეტული ელჩის მხრიდან მაგალითად, როგორც გამოხატვის თავისუფლება. Არ შეიძლება დედის გინება და უწმაწურობა შეაფასო როგორც გამოხატვის თავისუფლება. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ნახეთ, არამარტო ძალადობის სახალისება ხდება, ამ ყველაფერს არქმევდნენ სამოქალაქო აქტივისტებს. Და ეს ბევრმა დაიჯერა. ირაკლი კობახიძე ქვეყანაში გახშირებული ძალადობის ფაქტებზე პასუხისმგებლობას აკისრებს ყველას, გარდა ხელისუფლებისა. ქართული ოცნების თავმჯდომარე ბრალს სდებს რადიკალურ ოპოზიციას, NGO-ებს, მათ უცხოელ პატრონებს და კონკრეტულ ელჩს, თუმცა რომელ დიპლომატს გულისხმობს, კობახიძე არ აკონკრეტებს. ვინც იძალადა მაგალითად ზურა ჯაფარიძეზე, მიშა მშვილდაძეზე, მათ დააჯერეს სწორედ ამ ადამიანებმა, ხო, ოპოზიციამ, NGO-ებმა, ელჩებმა, დააჯერეს, რომ ეს ყველაფერი, ანუ ფიზიკური თუ ვერბალური ძალადობა არის სამოქალაქო აქტივიზმი. ჩვენ ყველას უნდა უთხრათ, რომ ეს არის ტყუილი. კი ბატონო, შეიძლება ეს ელჩმა გითხრა, შეიძლება გითხრას კონკრეტულმა პოლიტიკოსმა, კონკრეტულმა NGO-მ, მაგრამ ეს არის ტყუილი. ფიზიკური და ვერბალური ძალადობა არ არის სამოქალაქო აქტივიზმი. ეს უნდა შეიგნოს აბსოლუტურად ყველა. მე მიშა შულდაძეზე არ ვიცი, ხა ის არის რიგითი, მაგრამ ზურა ჯაფარიძე რა თქმა უნდა უცხოელი აგენტია. ქართული ოცნების დეპუტატი ნინო წილოსანი ამბობს, რომ მართველი გუნდის წევრებისთვის წითელი ხაზია რუსეთუმეებისა და მოღალატეების დაძახება. წილოსანი მოუწოდებს ყველას, არავინ გაბედოს წითელი ხაზების გადაკვეთა, თორემ მიიღებენ შესაბამის სიტყვიერ პასუხს. ამავე კომენტარისას წილოსანმა ოპოზიცია და კრიტიკული მედიების ჟურნალისტები ძალადობის წახალისებაში დაადანაშაულა. სრულიად აბსურდული კავშირი არის ჩემ განცხადებას თუ ნებისმიერ ჩემი კოლეგის განცხადებას და ამ აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი ფაქტი იყო. აუცილებლად უნდა გამოიძიოს შესაბამისმა სტრუქტურებმა და დაისაჯონ ადამიანები. ყოველ შემთხვევაში ძალიან ვისურვებდი, რომ ის ფონი, რომელიც არსებობს, აი ამ რაღაც დაპირისპირების და რომელიც სისტემატიურად არის წახალისებული ოპოზიციის თუ ოპოზიციის მომხრე ჟურნალისტების მხრიდან, იყოს მაქსიმალურად, ასე ვთქვათ, ტემპერატურა დაწეული. რაც შეეხება ქართული ოცნების გაცხადებას, მეც პირადად და ყველა ჩემი კოლეგა ვაცხადებთ, რომ წითელი ხაზია მოღალატის და რუსეთუმეს ძახილი. ამის შემდეგ ნებისმიერი, რომელიც აღნიშნულს არ გაითვალისწინებს, ჩვენგან მიიღებს შესაბამის სიტყვიერ პასუხს. მადლობა. ჩვენ ვართ პოლიტიკოსები და ჩვენ არ ვსაუბრობთ ძალადობის ენით, ჩვენ ვსაუბრობთ სიტყვებით და ჩვენ ვსაუბრობთ განცხადებებით და ასე ვთქვათ მოწოდებებით. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ, რომ არავინ აღარ გაბედოს წითელი ხაზების. ძალადობას გმობს ოპოზიცია. ხელისუფლების მხრიდან წახალისებული ძალადობის გამო ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე შინდანგა საქმეთა სამინისტროს მიმართავს და ქართული ოცნების ლიდერების ირაკლი ღარიბაშვილის, მამუკა მდინარაძისა და ბექა ოდიშარიას წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრას მოითხოვს. ლევან ხაბეიშვილი ამბობს, რომ თუ მათ ისევ დაესხმებიან, პასუხი იქნება ადეკვატური, რადგან მისი თქმით ოპოზიცია სამართალდამცავები არ იცავენ, ხელისუფლება კი მათ წინააღმდეგ ძალადობ ახალისებს. პირობებში, როცა ხელისუფლება თავად აორგანიზებს, თავად არის შემსრულებელიც, თავად არის ზონდერიც, თავად არის აი ეს კრიმინალები, ვისაც აორგანიზებენ, აი ეს ჩმორები, ჩვენ მოგვიწევს აუცილებელი მოგერიების პირობებში თითები, ხელები დავალეწოთ ბექა ოდიშარიასნაირ, კობახიძისნაირ და ღარიბაშვილისნაირ ჩმორებს პირდაპირ მნიშვნელობით. არ ვაპირებთ არაფრის გატარებას. Და როცა თავს დაგვესხმებით, ძალიან ძიმეთაც მიიღებთ. Ну თუ რა თქმა უნდა, ასევე მუხანათურად ჩუმად ჩასაფრებით არ გააკეთებთ. ასევე სამართალდამცავ ორგანოებს, ну ჯერ კიდევ რომ არსებობს და მინდა რომ თუნდაც ეს საქმეც არსებობდეს თაროზე. კაგებეშნიკის ოჯახში გაზრდილი რა კობახიძეზე, რომელმაც წინასწარ დაანონსა ეს ყველაფერი, უნდა აღიძრა სისხლის სამართლის საქმე და პირველ რიგში მასზე
Irakli Garibashvilze, Mdinaradzeze da Beka Odisharyaze, romelis randomime dghia gvaptkhilebs am tavdasxmebis shesakheb da miumartav khals. Salam amat. Tundats politikurat mzimet, tsqvirpirshi ar moxteba, qvelas mogivardebian saxshi, ase goniat, rom dagvashineben da ase fikroben, rom eso samokhalako dapirispirebis nishnebiao me movismine. Aranaeri samokhalako dapirispirebis ukatsravoda erti adgili rusul partias ar aks. Opozitsia gakhshirebul zaladobaze pasukhismgeblobas khelisuflebas akisrebs da amboben, rom es aris im propagandis organizebuli zaladobis shedegi, romelits kartuli otsnebis mkhridan opozitsiisa da qvela კრიტიკულად განწყობილი ადამიანის წინააღმდეგაა მიმართული. ოპოზიცია ფიქრობს, რომ წინასაარჩევნოდ მსგავსი თავდასხმები გახშირდება. ეს არის ცალსახად დაშინების მცდელობა ქართულმა ოცნებამ დაგვიანონსა რუსულ სტილში, რომ გააგრძელებენ ისინი თავდასხმებს და ძალადობებს, ისევე როგორც აკეთებს ამას პუტინი, როგორც აკეთებს ამას კრემლი. როგორც ჩანს, მომავალი არჩევნები სწორედ აი ესეთი ძალადობის ფონზე ჩაივლის, თუმცა უნდა იცოდნენ, რომ ასეთი ძალადობა არ დარჩება უპასუხოდ და პასუხს გასცემს ყველა ის ადამიანი, ვისაც იქნება აუცილებლად თავდასხმას და გასთავარია პასუხს გასცემს ხალხი არჩევნებზე, თორსაც მოიშორებს აი ამ რუსებს უბრალოდ ქვეყნიდან. Ძალადობას გმობენ არასამთავრობო ორგანიზაციებიც. Მედიის ადვოკატირების კოალიცია გმობს ტელეკომპანია ფორმულას თანადამფუძნებელსა და წამყვანზე, მიშა მშვილდაძეზე ფიზიკური თავდასხმის ფაქტს. კოალიციის განცხადებით ქვეყანაში მედიის წარმომადგენლებზე თავდასხმა კვლავ სერიოზულ გამოწვევად რჩება. Როგორც მედიის ადვოკატირების კოალიცია აცხადებს, ხელისუფლების მხრიდან მედიის მიმართ დანაშაულებზე უმოქმედობა, კრიტიკული აზრის მიმართ ანტაგონისტური რიტორიკა თუ მიზანმიმართული დისკრედიტაცია მსგავსი სახის დანაშაულებს კიდევ უფრო ახალისებს. Ჟურნალისტები მნიშვნელოვან როლს თამაშობენ ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში, როგორც ხელისუფლების და საზოგადო ძალაუფლების მქონე თამაკონტროლებლები. Ხელისუფლების მიმართ კრიტიკული მედია საშუალების დამფუძნებელზე თავდასხმა აშკარა მცდელობაა ჩაახშოს მედიის თავისუფლება და არ მისცეს ჟურნალისტებს საშუალება თავიანთი პროფესიული მოვალეობა შეასრულონ. Განცხადება გაავრცელა ჟურნალისტური ეთიკის ქარტიამაც. Ქარტია მოუწოდებს საგამოძიებო უწყებებს დროულად და ეფექტიანად გამოიძიონ მიშა მშვილდაძეზე თავდასხმის ფაქტი. Განცხადებაში ნათქვამია, რომ ბოლო პერიოდში მედიის წარმომადგენლებზე გახშირებული თავდასხმების გამომწვევი ფაქტორები არის ხელისუფლების მხრიდან მედიის წარმომადგენლების მიმართ აგრესიული რიტორიკა და დანაშაულების გაჭიანურებული და გამოუძიებელი საქმეები. Ქარტია მიუთითებს, რომ ქვეყანაში მედიის წარმომადგენლებისთვის უსაფრთხო სამუშაო გარემოს უზრუნველყოფა, ხელისუფლების პასუხისმგებლობა და ვალდებულებაა. Სახალხო დამცველი გმობს მიშა მშვილდაძეზე თავდასხმის ფაქტს და მოუწოდებს პროკურატურას და შინაგან საქმეთა სამინისტროს საქმე სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს გადაეცეს, რათა დადგინდეს ხომ არ ჰქონდა ადგილი ფიზიკური ძალადობით განხორციელებულ დევნას აზრის გამოხატვის გამო. Ჩვენი მთავარი მიზანია, რომ რუსეთმა არ მიიღოს ის იარაღი, რითიც ახორციელებს ამ აგრესიულ ომს და კლავს ხალხს. Ამის შესახებ სანქციების კომისიის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჯიმ ობრაიანმა ხელისუფლების წარმომადგენლებთან შეხვედრის შემდეგ მედიისთვის გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მისი თქმით, ამერიკის შეერთებული შტატები არ მოითხოვს რუსეთთან ყველანაირი ბიზნესის შეჩერებას. საუბარია მხოლოდ იმ პროდუქციაზე, რომელიც შესაძლოა რუსეთმა ბრძოლის ველზე უკრაინის წინააღმდეგ გამოიყენოს. Ამერიკის შეერთებული შტატები, დიდი ბრიტანეთი და ევროკავშირი გაერთიანდნენ, რათა ფოკუსირება მოახდინონ ელექტრონულ მოწყობილობებზე, რომლებიც ბრძოლის ველზე გამოიყენება და ჩვენი თანამშრომლობა საქართველოსთან ფოკუსირებულია სწორედ ამ მოწყობილობებზე. Მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენ არ ვცდილობთ შევაჩეროთ ყველანაირი ბიზნესი და ვაჭრობა. Ჩვენ არ ვასანქცირებთ რუსულ სურსათ, სასუქებს ან სხვა ძირითადი მოხმარების საქონელს. Ჩვენ ხელს უწყობთ მათ მიაღწიონ გლობალურ ბაზარს და მნიშვნელოვან სავაჭრო პარტნიორებს, როგორიცაა საქართველო. Გრძელდება რა ეს ვაჭრობა, გსურს დარწმუნებული ვიყოთ, რომ ჩვენ პარტნიორებთან ერთად ფოკუსირებული ვრჩებით იმ საქონელზე, რომელიც მნიშვნელოვანია ბრძოლის ველისთვის. პრესკონფერენციაზე დიდი ბრიტანეთის წარმომადგენელმა კუმარ აიერმა კი განაცხადა, რომ რუსეთი ყველანაირად შეეცდება შავი ხვრელების მოძებნას იმისთვის, რომ დასავლურ შეზღუდვებს თავი დააღწიოს. ჩვენ ვიცით, რომ რუსეთი არ შეჩერდება და ისიც ვიცით, რომ რუსეთი ყოველთვის ეცდება, რომ რაღაც შავი ხვრელები და გზები გამონახოს, რათა აიცილოს კონკრეტულ საქონელზე სანქციების ქვეშ მოხვედრა და სწორედ ამის გასარკვევად ვართ ჩვენ ჩამოსულები. რაც შეეხება იმას, ზრდის თუ არა რუსეთთან პირდაპირი ფრენების აღდგენა სანქციებისთვის თავის არიდების რისკს. საქმე ის
ისაა, რომ სანქციებისთვის თავისარიდება ხდება ძირითადად სახმელეთო საშუალებით და ახლა ვართ ფოკუსირებული თუ რა დამატებითი მექანიზმები შეიძლება იყოს შემოღებული, რომ გამკაცრდეს კონტროლი სწორედ სახმელეთო საზღვრებზე. თუმცა საჰაერო მიმოსვლა იქნება ის მეორე მიმართულება, რომელზეც ეს კონტროლი ასევე უნდა გამკაცრდეს. Sancțiile Comisiei წარმომადგენლები საქართველოში ვიზიტს აფასებენ პოლიტიკურ სპექტრში. Საპარლამენტო ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ჯიმ ობრაიანის განცხადება რუსეთთან ტვირთბრუნვის ზრდის შესახებ შემაშფოთებელია. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე ლევან ხაბეიშვილი კი აცხადებს, რომ რუსეთისთვის სანქციების გვერდისავლაში დახმარების გამო ამერიკის შეერთებული შტატები დაასანქცირებს ქართველ ოლიგარქებს ივანიშვილს, მამაცაშვილს, რუხაძეს და ჩხარტიშვილს. Ჩვენ და სამწუხაროდ საქართველოში გარკვეული ოლიგარქები დაწყებული ვანო ჩხარტიშვილით, გაგრძელებული უჩა მამაცაშვილით, რუხაძით, ფარცხალაძით, ხიდაშელით, ბიძინა ივანიშვილით დაკავებულები არიან, რომ სანქციების გვერდის ავრით მოხდეს სხვადასხვა ტვირთი ევროკავშირის ქვეყნებში. იქნება ეს ოქრო, იქნება ეს ნავთობი, იქნება ეს შავი ფულის გაქეშება. შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ ადამიანების წინააღმდეგ სანქციები აუცილებლად ამოქმედება და შეგახსენებთ, რომ უკრაინის ხელისუფლებას ჩემს მიერ ჩამოთვლილ ადამიანებზე უკვე ხელი აქვს მოწერილი და დასანქცირებული ყავს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ჯგუფი სწორედ აი ამ ინფორმაციის გაცვლისთვის არის ჩამოსული, რომ მათ ზუსტად უნდა იცოდნენ, რომ ჩვენს პარტნიორებს ყველა ინფორმაცია აქვთ მათი რუსული საქმიანობის შესახებ. საჯარო განცხადებებით დადასტურდა ის, რომ საქართველოში არსებობს მექანიზმები, რომელიც აკონტროლებს იმ ტვირთებს, რომელიც გადადის რუსეთში, მაგრამ ასევე შეშფოთება გამოითქვა ტვირთბრუნვის გაზრდასთან დაკავშირებით და დინამიკასთან დაკავშირებით რუსეთის ფედერაციასთან. კიდევ ვიმეორებ, საჯარო განცხადებები, რაც იყო, ეს არის ერთმნიშვნელოვნად მექანიზმების გააქტიურებისკენ კიდევ უფრო მოწოდება. არასაჯარო განცხადებებზე მე ვერ მოგახსენებთ ვერაფერს და დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ვიზიტსაც საქართველოს ხელისუფლება ძალიან სერიოზულად შეხედავს. ქართული ოცნება კი ოპოზიციის განცხადებებს ივანიშვილი შესაძლო სანქციების შესახებ სპეკულაციას უწოდებს. მმართველი პარტია სანქციების უმაღლესი წარმომადგენლის საქართველოში ვიზიტს პარტნიორებთან აქტიური კომუნიკაციის აუცილებლობით ხსნის. რისკები არსებობს ყოველთვის და სწორედ ამისათვის არიან მობილიზებული სახელმწიფო უწყებები. Და სწორედ ამისათვის არის ბუნებრივია კოორდინაცია საჯარო. Როდესაც არსებობს რისკები, რა თქმა უნდა საჯაროა კოორდინაცია და ეს არის ბუნებრივი ასეთ შეხვედრების მიზანი. გახსოვთ 1000 სპეკულაცია ტყუილი, რომელსაც არცელებდნენ ჩვენი აქ შიდა რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები, უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლები, სხვა ადამიანები, თუმცა ყოველ ჯერზე დამტკიცდა ფაქტებით, დამტკიცდა, რომ ეს ყველაფერი იყო ცარიელი, ტყუილი და სპეკულაცია. აქედან გამომდინარე, ყველაფერი არის დღესავით ნათელი. სახელმწიფო უწყებები აკეთებენ ყველაფერს იმისათვის, რომ ქვეყნის ტერიტორია არ იყოს გამოყენებული სანქციების გვერდისავლისთვის, თუმცა მომავლისთვისაც არის საჯარო ბუნებრივია სიფხიზლე, საჯაროა კოორდინაცია. Sancțiile coordonatorii mătrege șefvedrebi eronului bancis președintis movaleobis șemțrulebel Natia Turnavastan da vicepreședint Archil Mestrușvilțan kamartes Kushinki sancțiile coordonatorii premiers finanțe da sagareo sakmeta saministroebis xamzvanelebs șehvden. Kirchi meti თავისუფლების ლიდერებს Zurab Japaridzes და Nika Mosiashvilis 7-8 მარტის სანქციების საქმეზე სასამართლომ 2500 ლარიანი ჯარიმები შეუფარდა. Japaridzesa და Mosiashvilis ბრალად ედებათ წვრილმანი ხულიგნობა და პოლიციის კანონიერი მოთხოვნის დაუმორჩილებლობა. Mosiashvili და Japaridze 7 მარტს მშვიდობიან აქციაზე დააკავეს. Ოჯახის წევრების და ადვოკატების ინფორმაციით Zurab Japaridzes ფიზიკური დაზიანებები ჰქონდა. Მას დაკავების შემდეგაც სცემეს. 9 მარტს ნიკა მოსიაშვილს თავის ტვინის შერყევა დაუდგინდა. სპეციალური საგამოძიებო სამსახურის განცხადებით ტექნიკურად იყო დაზიანებული საჯარო დაწესებულებაზე განთავსებული ვიდეოკამერები, რომელთაც 7-8 მარტის აქციაზე პოლიციელების მხრიდან Zurab Japaridzesa და ნიკა მოსიაშვილის მიმართ ძალადობა უნდა დაეფიქსირებინათ. Muslimuri სამყარო მსხვერპლშეწირვის დღესასწაულს ყურბან ბაირამს ზეიმობს. Ყურბან ბაირამი მუსლიმანური სამყაროს უდიდესი დღესასწაულია, იგი მოძრავია და მარხვის დასრულებიდან 61 დღეს აღინიშნება. ამ დღეს მორწმუნეები ღმერთს ირუტყვს, წირავენ და ხორცს ქველმოქმედების მიზნით არიგებენ. ყურბან ბაირამს 4000 წლიანი ისტორია აქვს. იგი ისლამურ სამყაროში მეგობრობის, თანადგომის, ქველმოქმედების და ღმერთთან დაახლოების დღესასწაულია. ყურბან ბაირამი დღეს დაიწყო და 3 დღის განმავლობაში გაგრძელდება. ბაირამი სიყვარულის, სიხარულის გაზიარების, თანადგომის, ურთიერთპატივისცემის, დამდურებულთა შერიგების, ქველმოქმედების საუკეთესო დროა. შესაბამისად ჩვენც
დღეს უნდა მოვინახულოთ შობლები, ახლობლები, ავადმყოფები, ვიკითხოთ ყურანი და შესაძლებლობის ფარგლებში დახმარების ხელი გაუწიოთ უმწეო და სოციალურად დაუცველ ოჯახებს. Sasazgro poliția da dastura mirva tipis vertmfrenis avariuli incidenti, romelic mqinvarts orze meteosadgurze ori dghis cin moxta, rotsa kartveli mashvelebi polonen mesazgroebs ekhmarebodnen. Uqebam incidentis shesakhab informatsia mkholod mas shemdeg gavrtsela, rats misi amsakhvali video sotsialur kselebshi gavrtselda. Sasazgro policiis gantskhadebashi avariuli incidentis mizezat karis strafi da dagmavali masebis uetsari gadaadgilebaa dasakhelebuli, ramats vertmfrenis იმნა შასის მიწასთან შეხება და საფრენი აპარატის ამორტიზება გამოიწვია. თუმცა განცხადების თანახმად გამოცდილმა და პროფესიონალმა მფრინავებმა მოახერხეს ვერტმფრენის სტაბილიზება და სასაზღვრო პოლიციის ავიაციის დეპარტამენტის ბაზაზე მშვიდობიანად დაშვება. განცხადებაში არ კონკრეტდება როდის მოხდა შემთხვევა. ინციდენტს მსხვერპლი არ მოჰყოლია.